კიდევ ერთი საინტერესო სიახლის შესახებ ვისაუბრებთ. ახლა ქართულმა ასტროფიზიკოსმა ზაზა ოსმანოვმა უცხო ცივილიზაციათა მეგასტრუქტურების აღმოჩენის მეთოდი დაადგინა. ახალ ჰიპოთეზაზე სასაუბროდ ეს სტუდიას სტუმრობს თავად ფიზიკოსი და პროფესორი და განმარტებებსაც სწორედ მისგან მოვისმენთ. გთხოვთ მოგწანდეთ. ზაზა, მადლობა რომ გვესტუმრეთ. გამარჯობა. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ბატონო, მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ განმარტოთ მაყურებლისთვის გასაგებად, რა თქმა უნდა. აუცილებლად. 60-იან წლებში მეცნიერება ფრიმენ დაისონმა და ნიკოლაი კარდაშევმა ხალხს ძალიან საინტერესო იდეები წარმოუდგინეს. სწორედ მათ მოსაზრებებს იყრდება თქვენი ეს ბოლო კვლევა. პირველ რიგში განმარტოთ თუ რა არის მეგასტრუქტურები, რომ დავიწყოთ ესე უფრო. მეგასტრუქტურების არსზე რომ ვისაუბროთ, შემდეგ უკვე მისი აღმოჩენა, აღმოჩენის საკითხსაც, რა თქმა უნდა. მადლობა. მოწვევისთვის პირველ რიგში. ესე იგი, ეს არის, ну, ვინაიდან სიოცხლის ძიება კოსმოსში ძალიან რთული საკითხია. ფრიმენ დაისონმა წარმოთქვა ესეთი აზრი, მოსაზრება 1960 წელს მან სტატია გამოაქვეყნა, სადაც თქვა, რომ თუ არსებობს მაღალტექნოლოგიური, ოღონდ ჩვენზე უფრო მაღალტექნოლოგიური ცივილიზაცია, ეგრეთ აი კარდაშევის დონე მეორე დონის ცივილიზაცია, ანუ გეტყვით მოკლედ მაინც თქვა რა არის. პირველი ვარ ჩვენ აი ამ კლასიფიკაციაში. ანუ ეს ცივილიზაცია რომელიც მოიხმარს წელეთში აი იმ ენერგიას რაც მოიხმართ ჩვენ. დიდად მნიშვნელოვანი არის რა რიცხვია, მაგრამ რაღაც რიცხვი არის. ჯამში. თქვა კილოვატ-საათი რაღაც რაოდენობის, ხო? მეორე დონის ცივილიზაცია არის ესეთი, თქვა ის, რომელსაც პრინციპში თეორიულად შეიძლება კონდეს მოიხმაროს თავისი ვარსკვლავის მთელი ენერგია, ანუ ჩვენ პრინციპში ვიყენებთ მზის ენერგიას, ოღონდ ძალიან მცირე ნაწილს მის. და მთელი ვარსკვლავის ენერგიის გამოყენება, ანუ რა თქმა უნდა, დიდი, თქვა ტექნოლოგიური წინსვლა იქნებოდა პრინციპში. და ნუ აი დაისონმა თქვა, რომ თუ ესეთი ცივილიზაცია არსებობს, სადმე, რა თქმა უნდა, სათულოა, მაგრამ თუ არსებობს. რომელიც მოიხმარს საკუთარი ვარსკვლავის სრულ, თქვა, ჯამურ ენერგიას, მაშინ იმისთვის, რომ მან მათეს შეძლონ, რა, ძალიან მარტივია, მზე გვიყურებს ჩვენ, ხო? მხოლოდ იმას მოიხმართ, რაც ჩვენკენ მოდის, არა? ამიტომ ძალიან ბუნებრივია, რომ მზე ჩავსვათ გარსში, რომ უკან გასული ენერგიაც არ დაიკარგოს და ფაქტიურად მან თქვა ესეთი მოსაზრება, რომ პრინციპში ისინი, ну, არის შესაძლებლობა, რომ მათ ასეთი მოსაზრება არის, რომ მათ მოათავსონ თავენტი ვარსკვლავი გარში და ეს ენერგია თქვათ მოიხმარონ აი გარსის მიერ თანხმის მეშვეობით, მაგრამ უფრო საინტერესო გაგრძელებაა ამ ისტორიის. თუ ამას შეძლებენ, მაშინ გარსი აუცილებლად უნდა გათბეს. ფიზიკის კანონები ამას თქვათ ავტომატურად ამისკენ მიყვავართ და თუ უნდა გათბეს, მაშინ ერთი მხრივ რომ ეს გარსი ეს სფერული დიდი ზომის უშუალებელი სტრუქტურა, მეგასტრუქტურა არის ძალიან დიდი რადიუსის, დაახლოებით 150 მილიონი კილომეტრი. და ამავე დროს არის თბილი, ну და მოდის თქვა ჭყალებში რო თქვა საშუალოდ აი ჩვენი გარემოს ტემპერატურის უნდა იყოს და მაშინ ცაზე უნდა გამოჩნდეს როგორც ეგრეთებული ინფრაწითელ სპექტრში, ეს თვალით უხილავი სპექტრია, მაგრამ ძალიან კარგად დაიკვირება თანამედროვე ინსტრუმენტების მეშვეობით. და ამიტომ აი გამოითქვა ესეთი მოსაზრება, რომ მოდი ვეძებოთ ასეთი ცაზე თუ ხდება ასეთი ზომის და ასეთი ინტენსივობის თქვა ჭყალებში წერტილების სფერული ფორმის ობიექტი. და ახლა უკვე არსებობს ისეთი მისიები, რომლების საშუალებითაც შეიძლება, ხო, კვლევა. თუმცა რატომ აქამდე იმ პრობლემებზე რა ვისაუბროთ, ხო, ამ თქვა დაშვებებიდან გამომდინარე, რატომ აქამდე ვერ მოხერხდა აი ამ მეგასტრუქტურების აღმოჩენა? გეტყვით, ის როგორ არის საქმის გახლავთ, რომ იდეაში ძალიან მგრძნობი არის, ხელსაწყოები არის საჭირო. ეს ხელსაწყოები პრინციპში დაისონის დროს არ იყო ძალიან იმ გზნობელობის, თუმცა რაღაც გარკვეული ტიპის ობსერვატორიები არსებობდა. დღეს გაცილებით კარგად არის ამხრივ საქმე და მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ მაინც პრობლემური არის სინამდვილეში მათი აღმოჩენა, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ იმდენად შორეული ობიექტები არიან ესენი, ანუ ის ვარსკვლავი, რომელიც ჩასმულია გარში, იმდენად შორეულია, რომ იქიდან მოსული სინათლე, ბჭყალებში სინათლე ძალიან ქრთალი უნდა იყოს და ამ ძალიან დიდი სიუსტია საჭირო. ამიტომ თანამედროვე ტექნოლოგია არ უწყობს ხელს ამ შემთხვევაში. ნაწილობრივ უწყობს, მაინც ანუ ნაწილობრივ მისი
ხედვის არეალი შეზღუდულია გარკვეული ზომით, ასე ვთქვათ, ჩვენ სისტემის იაპონიაში გარკვეული ზომით არის შეზღუდული. და სხვა შორის, ცოტა ხნის წინ ჩატარდა ძალიან სერიოზული კვლევა მესამე დონის ცივილიზაცია არის, რომელიც მოიხმარს მთელი თავის გალაქტიკის ენერგიას, ანუ ყველა ვარსკვლავს მოათავსებს გარში და მაშინ ის გალაქტიკა, რომელიც ძალიან შორს არის, რომელიც ჩვენთვის ჩანს, როგორც ვარსკვლავი შეიძლება წერტილოვანი, თვითონ ის გალაქტიკა შეიძლება იყოს დაისონის, ასე ვთქვათ, სფეროებში ჩასმული. და ეს კვლევა ჩატარდა ძალიან ასეთ ავტორიტეტული ასტრონომთა ჯგუფის მიერ და შარშან წინ გამოქვეყნდა ეს კვლევა, სადაც ნათქვამია, რომ დაახლოებით 500-ზე მეტი გალაქტიკა იქნა მონიტორინგში გავლილი და ნუ უახლოეს, ასე ვთქვათ, სამყაროში ჩვენ არ ხვდება ამ 500 რაღაც რაოდენობის გალაქტიკაში. ეს მესამე დონის არ ხვდება. აი მეორე დონი მაინც საკითხავია, არის თუ არა. და ვთქვათ, აი რა, არ ვიცი, რადიუსზე თუ რა დისტანციაზე უნდა მივუახლოვდეთ, გახდეს აუცილებელი მიახლოვება სწორედ იმისთვის, რომ აღმოვაჩინოთ მეგასტრუქტურები. არა, იდეაში მეგასტრუქტურების აღმოჩენა ჩვენ ახლაც შეგვიძლია უკვე, ასე ვთქვათ, არსებული ინსტრუმენტების, არსებული, ვთქვათ, ხელსაწყოების მეშვეობით. და აი ამ შესაძლებლობებს ეს პრაქტიკულად როგორ არის ეს შესაძლებელი რომ? ესე იგი, ეს არის ხელსაწყოები, ანუ ეს არის ფაქტობრივად ტელესკოპები, რომლებიც მუშაობენ, ანუ მათი, ასე ვთქვათ, ხედვის არეალი არის ინფრაწითელი არეალი. და ორი პარამეტრია ძირითადად საჭირო ამ დროს. პირველი ეს არის მგრძნობელობა, ანუ ძალიან მკრთალ გამოსხივებას უნდა იჭერდნენ და მეორე არის ეგრესებული რეზოლუცია, ანუ და ხედავდნენ სტრუქტურას როგორია. ანუ გარდა იმისა, რომ დაინახო რომ იქიდან მოდის რაღაც აი ეს უცნაური საინტერესო ეგზოტიკური გამოსხივება, თან ძალიან კარგი იქნება რომ დაადგინო მისი ფორმა. და ფორმა ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა, ასე ვთქვათ, ეს არის ფაქტობრივად ერთ-ერთი მთავარი იდენტიფიკაციისთვის, ის სტრუქტურა არის თუ არა, დაისონის სფერო ან დაისონის რგოლი, რაც არ უნდა იყოს. და ამიტომ პრინციპში, ესე ვთქვათ, შეზღუდული მანძილებში დიდათ არ არის, ну, რას გულისხმობ, რა თქმა უნდა არის, მაგრამ დღევანდელი ინსტრუმენტების მეშვეობით პრინციპში შეიძლება მონიტორინგის ჩატარება საკმაოდ დიდ არეალში, გარკვეული ზომის არეალში. ჩემ შემთხვევაში ის რაც მე თქვა გამოვთქვი ვარაუდი. დიახ, აი თქვენი ხო აღმოჩენის თუ მიგდებით ხალხი. ჩემ შემთხვევაში ამას პლუსის აქვს და მინუსის აქვს. პლუსის არის რომ თვითონ ობიექტი არის უცნაური, თქვა ჩემი, თქვათ, ვარაუდის მიხედვით, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა აქ მინდა ტემპერატურა დავაცხრო. მეცნიერება ესე არ ვითარდება. ეს რა თქმა უნდა, მან ბუმი გამოიწვია ხა ბოლო პერიოდში ძალიან დიდი ბუმია, თავისთავად თემა არის უბრალოდ ის და იმით. მაგრამ სიოცხლის ძიება ძალიან რთული საკითხია, თვითონ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ჩვენ ასეთი სიოცხლე არსებობს თუ არა პრინციპში, მაინც არის ეს მეცნიერება, სანამ ხელთ არ ეკნება ესეთი უტყუარი ინფორმაცია ვერ ვიტყვით რომ არის. ეს ერთი. მეორეს უნდა მოხდეს თანხდენა. შეიძლება არიან, მაგრამ დროში თანხდენა ჩვენს უნდა ვარსებობდეთ კომუნიკაციისთვის და ისინიც უნდა იყვნენ. ამიტომ ესეც ცალკე პრობლემაა. ამიტომ ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ თუ რაღაც საინტერესო ობიექტი აღმოვაჩინეთ, საინტერესო ამ თვალსაზრისით, ანუ ნახეთ ის ზომა რაც საჭიროა, იმ ზომის რგოლი ან სფერო და იმ სპექტრში რომელიც ასხივებს, ეს მაინც არ იქნება იმის დასტური რომ ჩვენ ვიპოვეთ ცივილიზაცია. მიდგომა არის შემდეგი: უნდა გამოირიცხოს აბსოლუტურად ყველა ბუნებრივი, ანუ ბუნების მიერ ბოძებული ყველა ინტერპრეტაცია და მხოლოდ უკანასკნელი ციტადელი, როცა ყველა ახსნა, არც ერთი ახსნა არ აღმაყოფილებს ამას, უკანასკნელი ციტადელი იქნება უკვე აი ეს. ამიტომ ჩემ შემთხვევაში თქვათ ის რაც თქვათ მე ვარაუდი გამოვთქვი, სიახლე გქონდეს იმაში რომ პრინციპში დაისონის მეგასტრუქტურის აგება სჭირდება საკმაოდ დიდი massa ნივთიერებისთვის, ანუ ის მატერია რაც უნდა თქვათ შეაგროვოს სავარაუდოდ იმ ცივილიზაციამ თავის სისტემაში, თავისი ვარსკვლავის სისტემაში. Ну დაახლოებით ერთი დედამიწის massa სჭირდება რომ გადაამუშავოს და ესეთ სფერო გააკეთოს. პრინციპში არაფრით შეზღუდული არ არის მაგდონის ცივილიზაცია, ალბათ თეორიულად, არ ვიცი. რომ გამოიყენოს ძალიან ეგზოტიკური ტიპის ობიექტები, ჩამქრალი ვარსკვლავები. ჩამქრალი ხო პირობითად ქვიათ, მართ ერთ-ერთი ეს ჩამქრალი ტიპის ვარსკვლავი არის პულსარი, რომელიც სახელი იმიტომ ქვია, რომ ის ასხივებს იქიდან მოსული ჩვენთან სინათლე, სინათლე არა, გამოსხივება, პულსირებადი ხასიათისაა. მაგრამ არის ძალიან პატარა ზომის.
დაახლოებით 10-15 კილომეტრი რადიუსის სფეროში მოქცეულია რამდენიმე მზის მასის მქონე ობიექტი. ოდესღაც იყო ვარსკვლავი, ჩაქრა, გაცივდა, შეიკუმშა და ჩამოყალიბდა პულსარად. და მისი გამოსხივების, ანუ ჯამური ენერგია შეიძლება უფრო მეტიც იყოს, გაცილებით მეტიც იყოს, ვიდრე რაღაც ჩვეულებრივი ვარსკვლავები ასხივებენ ჩვენი მზე და ამიტომაც, ხო, და კიდევ ერთი თავისებურება ის არის, რომ ეს პულსარი არასხილებს ყველა მიმართულებით, არამედ ასხილებს მხოლოდ დიამეტრულად საწინააღმდეგო ესეთი შუქურას ტიპის გამოსხივება აქვს. როცა ეს შუქურა გვიყურებს, ვხედავთ გამოსხივებას, გაიწია, აღარ ვხედავთ. ამიტომ სრულად შესაძლებელია, რომ ის გარშემო აიგოს არა სფერო, არამედ ესეთი რგოლის ბეჭდის ტიპის რაღაც სტრუქტურა, რომელიც ერთი მხრივ ძალიან გაცილებით პატარა ზომის არის, მინიმუმ 10-ჯერ პატარა უნდა იყოს ვიდრე ის დაისონის კლასიკური სფერო. და მეორე ის არის სფერო, ეს არის რგოლი, რომელიც გაცილებით პატარა მასას საჭიროებს ნივთიერების შესაგროვებლად, რომ ეს სტრუქტურა ააგო. აი ეს არის მთელი ეს ვთქვათ ჩემი, ასე ვთქვათ პატარა სიახლე. საინტერესოა, რამდენად აი ბოლოს ვიკითხოთ, რამდენად ინტერესდებიან ახალგაზრდები თქვენ ჩვენი მეცნიერები ამ თემით და რამდენად მოგმართავენ თქვენ, რომ აი ეს საკითხი უფრო ღრმად და კიდევ აი ამ კუთხით შეისწავლა. როგორ გითხრათ, ეს თავისთავად მე საერთოდ როცა ჯერ 2 წლის წინ დავწერე გამოქვეყნა სტატია, არ მოველოდი ეს უნდა ჩემი ჰობივით იყო რაღაც ამ სფეროში. მე ასტროფიზიკოსი ვარ, არა ასტრობიოლოგი და მაგრამ თუმცა ახლა უკვე ფიქრობ რაღაცა ამ მიმართულებითაც რაღაც ვთქვათ ჩავერთო და სხვა ჩური სტუდენტებიც ჩავთო ახალგაზრდა ეს თავის ფორმულაშიც ვასწავლე. იქ რაღაც ფიქრობ უკვე გარკვეული პროგრამასავით არის ჯერჯერობით, ეს მხოლოდ ეს სპონტანური აზრია. ანუ კვლევაში რას გულისხმობ, ზოგადად ასტრობიოლოგია ეს არის თანამედროვე ძალიან ძალიან აი ამ წუთში განვითარებადი დარგი და ინტერდისციპლინარულია, იქ არიან რა თქმა უნდა პირველში ბიოლოგები არიან, არიან ასტრონომები, მათემატიკოსები, ფიზიკოსები, რა ვიცი, მთელი სფერო ქიმიკოსები, რასკი თავში მოგივათ, ყველა სფერო არის იქ წარმოდგენილი. პროგრამისტები ასე შემდეგ. ამიტომ პრინციპში იმდენად ახალია, რომ ჯერჯერობით ხალხი, ასე ვთქვათ, შეიძლება არც არის იმდენად ამ სფეროში ჩახედული. მეც არ ვარ, ხომ გეუბნებით, ასტრობიოლოგი არ ვარ. თუმცა სოფლიო გამოხმაურება მე რაღაც თვალზრისით გამოკვირვა კიდევაც. ორივე სტატიაზე, პირველზეც იგივე იყო და მეორეზე კიდევ უფრო არის. და ბანაზა საინტერესოა, სწორედ რამდენად მოსალოდნელია და როდის უნდა ველოდოთ უშუალოდ კმედიცინ ამბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ ეს ჰიპოთეზა დაიტესტოს. რა არის ამისთვის საჭირო, თუ არის უკვე კიდევ მეორე კვლევა, რომელიც გამოქვეყნდა, სწორედ მაგისტრის იყო. პირველი უფრო თეორიული იყო, მეორე იყო ასეთი მიზნობრივად მიმართული ასტრონომებისთვის. ან ფაქტორს მე დავწერე მათთვის ეს სტატია, იმიტომ რომ წერია პარამეტრები დაახლოებით 200 პარსეკი მანძილის სიახლოვეში უნდა შეიძლება პულსარების მონიტორინგი. და ნუ ალბათ სავარაუდოდ ეს ბუმიც სწორედ იმიტომ ატყდა, რომ ასტრონომებმა, ნუ თქო, შეხედეს, ნახეს და რაღაც საინტერესოდ მოიჩვენათ. არ ვიცი, ნახოთ. მეც გარკვეული გეგმები უკვე გამიჩნდა რახან ესეთი საინტერესო გამოხმაურება მოყვა ამასაც, ცოტა ხნის წინ მქონდა გარდიანთანაც ინტერვიუ, ალბათ დაიდება ცოტა ხანში. და ნუ ანუ ეს რაღაცას ნიშნავს, ხადია ხა. თავისთავად, მაგრამ ვიმეორებ, ტემპერატურა ჯობია დავასხროთ, ეს მოლოდინები იყოს. უკანასკნელი ციტადელი იქნება მხოლოდ ეს ინტერპრეტაცია. იქამდე შეიძლება მოხდეს ისე, რომ ჩვენ აღმოვაჩინოთ რაღაც, ნახოთ, მაგრამ აიხსნა ძალიან ბუნებრივი მოვლენით. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მაინც ერთი ნაბიჯი იქნება გადადგმული. ხო, ალბათ. ისეთი თემაა, რომ ჩვენ არ გვეყოფა არანაირი 20 და 15 წუთი შეგვიძლია უსასრულოდ ვისაუბროთ. მადლობა თქვენ, ბატონო ზაზა, ჩვენ გვსტუმრობდა ზაზა ოსმანოვი. ჩვენ კი შეგვიძლია გავაგრძელოთ ახლა გადაცემა და ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროში. მადლობა დიდი.